ჩვენ ზუსტად ვიმყოფებით ენგურის ხიდზე, ოკუპირებული აფხაზეთის გადაწყვეტილებით ეს ხიდი ჩაიკეტა. დღეს დილით ინფორმაცია არ ჰქონდა მოსახლეობას, ცალმხრივად არის ხიდი ახლა ჩაკეტილი. თქვენ ხედავთ კადრშიც, რომ მოსახლეობა გადაადგილდება საქართველოს ხელისუფლების კონტროლირებადი ტერიტორიიდან აფხაზეთის ოკუპირებულ ტერიტორიებზე. ეს მოსახლეობა არის საოკუპაციო ხასიათის მცხოვრებლები, რომელმაც იციან, რომ თუ კი გადაკვეთენ საოკუპაციო ხაზს, მაშინ უკან ვეღარ გადმოვლენ 30 ოქტომბრის არჩევნებისთვის. ჩვენ მათ დღეს შესაძლებლობა გვქონდა, რომ კითხვები დაგვესვა მათთვის და ისინი უკავშირებენ პრინციპში ხიდის ჩაკეტვას არჩევნებს. მოახლოებულს იხსენებენ, რომ ზუსტად ასე იყო. პირველი ტურის დროსაც მაშინაც ოკუპირებულმა აფხაზეთმა გადაწყვიტა, რომ ხიდი უნდა ჩაკეტილიყო ისევე როგორც დღეს და მათ ეს გაიგეს დღეს. წუხანი მასთან დაკავშირებით, რომ ვერ გადმოვლენ 30 ოქტომბერს მეორე ტურის თვის ხმის მისაცემად, მათი უმეტესობა, ვისაც ყოველ შემთხვევაში ჩვენ დღეს ვესაუბრეთ, ამბობს იმას, რომ ეს ყველაფერი უკავშირდება ოპოზიციის ხმებს. მაგალითად, ერთ-ერთმა მოსახლეებმა გვითხრა, რომ გალი არის ოპოზიციურად განწყობილი მოსახლეობით სავსე და შესაბამისად ზუსტად მათ არ ეძლევათ გადმოსვლის შესაძლებლობა, რომ ხმა მისცენ ოპოზიციას. ასევე იმასაც ამბობენ, რომ მოსახლეობა, რომ ეს გადაწყვეტილება უკავშირდება პირადად ბიძინა ივანიშვილის გადაწყვეტილებას და ქართული ოცნების წყვეტილებას. ქმარი არ გამოუშვეს. ია, იქიდან აქ თაღებად მოუშვეს? არა. ინა არჩევნებს ხოდა კეთილი იყო. აა, ძინა კი, ხო. ძინა კი. ამბობე რომ პოლიტიკური განწყობების გამო. არა, ეხლა არ ვიცი რას ამბობენ, მე ერთი თვე ონკოლოგიურში ვარ და არც კი ვიცი აქ რა ხდება. აჰა. აპირებდით ისე არჩევნებზე გადმოსვლას? კი, რატო არა? აპირებდით, მაგრამ ახლა ვეღარ. არ ვიცი ახლა თუ გამომიშვეს, კი ბატონო. არ ვიცი, ალბათ პირველამდე იქნებაოდა. პირველ ოქტომბერ ნოემბრამდე? დაკეტილია? ეგრეთ ქვეს. საარჩევნო თუ რას უკავშირდება? არ ვიცი, ვერ გეტყვით. ხო, ვეღარ გადმოვა. მე ვეღარ გადმოხვალ. როცა არჩევნები დამთავრდება, რატომ არის ხოლმე არჩევნები? არ ვიცი. არა, ეს ხდება. რატომ ხდება? რატო არიყო წინა? რატომ არ უნდა თუ არჩევნებზე გამოგა? იმიტომ რომ ნაციონალებია გალის მოსახლეობა ყველა. რატო ჩაკეტეს ახლა და ეს ალბათ არჩევნები და იმიტომ ჩაკეტეს თორე რატო ჩაკეტეს და სადღაც გებს გოგო თქვენ ვისი მომხებდანდებით მე ვისი და ოპოზიცია მინდა შვილო ოპოზიცია რო იქნება კაი ცხოვრება იქნება ხალხი სიმშვილე უკეთებს ხალხო ეს რო ჩაიკეტოს იქ მოგდები სიმშვილე აქეთ მიდის საჭმელი ყველაფერი იქით ახლა რომ გადახალთ აღარ გადმოგიშვებენ ახლა არჩევნები სალამად დარწმუნდება ის რო გააღებენ კარს ეს ივანისვილი თავია და რატო დაკეტეს შეზღუდვები არ მოქმედებს სამედიცინო დახმარების საჭიროების მქონე მოქალაქეებისთვის და ასევე შეზღუდვები არ მოქმედებს ენგურ ჰესის თანამშრომლებისთვის. ოპოზიციაში ამბობენ, რომ ხელისუფლებისთვის არის ცნობილი, ვინ აძლევს ხმას ქართულ ოცნებას. შესაბამისად, მათი უმეტესობა არის ენგურ ჰესში დასაქმებული მოსახლეობა და ზუსტად ხიდს კეტავენ იმისთვის, რომ 30 ოქტომბერს არჩევნების დღეს გადმოსვლას შეძლოს ხმის მისაცემად მხოლოდ იმ მოსახლეობამ, რომლებიც სახელისუფლებო ხმებად აღიქმებიან შემდეგ არჩევნების შედეგების დროს. ოპოზიციაში ამბობენ, რომ ეს არის გარიგება ქართულ ოცნებასა და ოკუპირებულ აფხაზეთს შორის იმისთვის, რომ მათთვის სასარგებლო ხმები მოხვდნენ მხოლოდ საქართველოს ხელისუფლების მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე. ეს ხიდი დაიკეტა იმიტომ, რომ ხელისუფლება მიიცის, ოპოზიციურად არის განწყობილი ელექტორატი, რომელიც საოკუპაციო ზოლში, საოკუპაციო ტერიტორიაზე აფხაზეთში ცხოვრობს, ამიტომ პრევენციული ღონისძიება გამოიყენეს და ერთი დღით ადრე დახურეს საოკუპაციო გამყოფი ხაზი და არა არჩევნების დღეს, როგორც გააკეთეს არჩევნების პირველ ტურში. ძალიან დიდი ხნის განმავლობაში მიმდინარეობდა მოლაპარაკება, რომ დღევანდელ დღეს დახურულიყო საოკუპაციო გამყოფ ხაზზე ადამიანების შემოსვლა. ენგურის ხიდი, რომელზეც ახლა ჩვენ ვიმყოფებით, ზუსტად 800 მეტრში არის, როგორც გითხარით, ოკუპირებული საზღვარი, ეგრეთ წოდებული საზღვარი, ოკუპირებული ხაზი. ამ გაიხსნება ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრები მოსახლეობისთვის, მას შემდეგ რაც ჩაივლის არჩევნები, შეზღუდვები დაწესებულია ზუსტად 30 ოქტომბრამდე და უკვე 30 ოქტომბრის შემდეგ პირველი 31 ოქტომბრიდან შეძლებენ, რომ გადმოვიდნენ ისევ საოკუპაციო ხაზს მიღმა მოსახლეობა.
დღეს სუცმა გაავრცელა განცხადება და ადასტურა, რომ ეს ეგრეთ წოდებული ადმინისტრაციული საზღვარი იქნება ჩაკეტილი 30 ოქტომბრის ჩათვლით და ამ განცხადებაში მიზეზები განმარტებული არ არის, თუმცა ნახსენებია, რომ იგივე შეზღუდვები იყო დაწესებული პირველი ტურის დროს.